გრძელდება გადაცემა სტუდიაში შემდგომ სტუმრებთან ერთად დაბრუნდით ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დილამშვიდობისა. მე წარვადგენ ჩვენს მაყურებლებს დიდი სიამოვნებით. ჩვენ სტუდიის სტუმრები გახლავთ საქართველოში ირანის ისლამური რესპუბლიკის საელჩოს კულტურის განყოფილების ხელმძღვანელი ბატონი მოჩთაფა კამრან-ფარდი, კულტურის განყოფილების თანამშრომელი ბატონი სოფო გაბუნია და ჩვენ ტელევიზიის უძვირფასესი თანამშრომელი ჟურნალისტი თამარ თაგვაძე. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის. ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც განხორციელდა 10 მაისიდან 6 ივნისის ჩათვლით. ჩვენ გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ირანში. საერთაშორისო ბოდიში გაწყვეტინებ ეს ვიზიტი დაიგეგმა ჩვენი ტელემაყურებლის თვალწინ შეიძლება იყოს დაანონსდა. სწორედ ამ სტუდიაში ერთად ვიყავით ჩვენ მაშინ შეკრებით. და თამარ, მე დავიწყოთ თქვენგან, ანუ რას მოიცავს ეს პროექტი, უშუალოდ რას ეხებოდა, როგორ მიმდინარეობდა იქ ყოფნის პერიოდი და შემდგომ უკვე ჩაგეწიებით და დაწვრილებით გითხავთ დეტალებს. დიახ, 30 მაის გავემგზავრეთ მე და თემურ სულაბერიძე ირანში, საქართველოში ირანის ისლამური რესპუბლიკის საელჩოს კულტურის განყოფილების მხარდაჭერით. იქ ჩვენი მასპინძელი გახლდათ ისლამური კულტურისა და ურთიერთობების საერთაშორისო ორგანიზაცია. ჩვენ კონკრეტული მიზანი გვქონდა, კერძოდ ამ ვიზიტ შეიძლება ასე დავარქვათ, აკაკი ხოშტარიას კვალდაკვალ. მოგეხსენებათ, ირანში აკაკი ხოშტარია მის ეკონომიკაში გასული საუკუნის პირველ მესამედში იყო ცენტრალური ფიგურა. ყველაფერი, რასაც ის აკეთებდა მაშინ საუკუნის წინ, უშუალოდ უკავშირდებოდა ახალი ირანის ჩამოყალიბებას და მისი ეკონომიკის განვითარებას. ეს ყველაფერი იყო საუკუნის წინ, ერთი საუკუნე გვაშორებს. კომპანია პერსლეს თუ ჩრდილოეთ ირანის მიწათმფლობელებთან დადებულ 99 წლიან ხელშეკრულებას, ქავირე ხურიანს, პირველ სარკინიგზო ხაზს ირანში, პირველ ავტომობილს და ძალიან ბევრ რამეს, რაც იქ აკაკი ხოშტარიას სახელს დაუკავშირდა. ჩვენ ამ კვალს ვეძებდით. და კიდევ ერთი იქ არის აკაკი ხოშტარიას მეუღლის, მინადორა ხოშტარიას აკლდამა თეირანის დულაბის მართლმადიდებლურ სასაფლაოზე და ეს გახლავთ ერთადერთი ქართული ქრისტიანული ხუროთმოძღვრების ერთადერთი ძეგლი მთელ ირანში. ირანში საქართველოს პირველმა საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა ბატონმა ჯამშიდ გიუნაშვილმა უდიდესი ძალისხმევა გასწია იმისთვის თეირანის ოსთანის კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტთან ერთად, რომ ეს ძეგლი აღდგენილიყო. ჩვენ ამის დაფიქსირებაც გვინდოდა, ძეგლი რესტავრაცია საჭიროებს დღესაც ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რა მოხდა აი ამ ვიზიტის დროს. საუკუნის შემდეგ, უკვე პირველად, ერთი კვირის განმავლობაში, მთელ თეირანში, ყველგან, სადაც კი მივდიოდით, მილადეს ანძაზე, აზადის კოშკზე, ირანის კლასიკური ხელოვნების მუზეუმში, თუ თეირანის უნივერსიტეტში, საუკუნის შემდეგ ისმოდა აკაკი ხოშტარიას სახელი და დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზეც ცოტა მოგვიანებით გეტყვით. თქვენ რას გვეტყოდით ამ ღონისძიებების შესახებ, რომელიც თქვათ ჩატარდა ამ ერთი კვირის განმავლობაში და როგორი ზოგადად ურთიერთობა ირანსა და საქართველოს შორის ამ თანამედროვე ურთიერთობის შესახებ? თანამედროვე როგორ ინგურ ვიქრავთან ისუნ შეبارნამე ხაირ ბარაშნ ბარ დანაზარ გერეფთეშოთ და დაბარე ამ ნაამიათე ინ საფარეშუნ გაიმ ბარნამე ქოლი გადაიშომა. به نام خدا من سلام عرض می کنم خدمت بینندگان محترم این شبکه و از مسئولین محترم این شبکه خیلی تشکر میکنم که یک فرصت دیگه رو در اختیار رایزنی فرهنگی جمهوری اسلامی ایران قرار دادن تا یک بار دیگه بتونیم در خصوص روابط فرهنگی دو کشور مروری داشته باشیم و سعی بکنیم از این ظرفیت برای ایجاد ارتباط در آینده استفاده بکنیم.
მოგესალმებით, დიდ მადლობას გადაგიხდით ჩემ მოწვევისათვის, ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო არხის ხელმძღვანელობას, რომ კიდევ ერთხელ მოგცა შესაძლებლობა, რომ დღეს თქვენს წინაშე და მაყურებლის წინაშე წავდგეთ და კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი იმ საინტერესო კულტურულ ურთიერთობებს, რაც ირა საქართველოს შორის აქამდე არსებობდა და კვლავ გრძელდება ეს ურთიერთობები და გავიხსენოთ ყველა საინტერესო მნიშვნელოვანი დეტალი. از برنامه‌ای که در واقع میشه گفت برای این سفر از قبل پیش بینی کردیم، سعی بر این بود که بتونیم اون مشترکاتی که در گذشته بین دو کشور وجود داره توسط این گروه مستندساز شبکه پاتریاکی از نزدیک مورد بررسی قرار بگیره و بتونیم از این ظرفیت و از این افراد نخبه‌ای که به هر حال در تاریخ دو کشور تاثیرگذار بودن به عنوان یک سرمایه و یک ظرفیت برای تعمیق روابط در آینده استفاده بکنیم. Чо ყველა იმ ამ ვიზიტის დაგეგმვისას ყველა თქმა უნდა ვითვალისწინებდით იმას, რომ მაქსიმალურად გამოგვეყენებინა ყველა ის შესაძლებლობები, რაც კი გაგვაჩინა, ყველა ეს კულტურული თუ ისტორიული ურთიერთობების ყველა ღირებულება, რაც ჩვენ ქვეყნებს აკავშირებს იმისათვის, რომ ეს ვიზიტი რაც შეიძლება მაქსიმალურად კარგი გამოსულიყო, გამოგვეყენებინა ყველა ის შესაძლებლობა, რაც ჩვენს ურთიერთობებს კიდევ მეტად უფრო ხელს შეუწყობს, რომ გახდეს საინტერესო და უფრო მეტად გაღრმავდეს. برنامه‌های متنوع خوبی پیش بینی شده بود. گروه مستندساز با مسئولین به اصطلاح میراث فرهنگی ایران ملاقات خیلی خوبی داشتن در خصوص بازسازی مقبره آکاکی خوشداریا و گرجیانی که به هر حال در اون قبرستان مدفون هستن و تونستن از مکان‌های توریستی و موزه‌های خیلی ارزشمندی که در تهران وجود داره بازدید از نزدیک داشته باشن و اون رو به عنوان یک برنامه مستند در آینده تهیه و در شبکه‌های تلویزیونی گرجستان پخش بشه. ჩვენ შევეცადეთ, რომ გადამღები ჯგუფის ვიზიტი ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო ყოფილიყო და ამის მიხედვით დავგეგეთ არაერთი შეხვედრა თუ ვიზიტი უკვე ადგილზე თეირანში. ჰქონდათ საინტერესო შეხვედრა, ასევე ვიცით, რომ ირანის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ხელმძღვანელობასთან, სადაც ისაუბრეს, საუბარი შედგა აკაკი ხოშტარის მეუღლის საფლავის რესტავრაციის თაობაზე, ასევე ჯგუფმა მოინახულა თეირანში არაერთი საინტერესო ისტორიული ადგილი, მუზეუმი თუ სხვა სანახაობრივი კულტურული ცენტრი. Тамарс მინდა ვკითხო, ალბათ ყველა საინტერესებს ტელემაყურებელს და მეც ძალიან დიდი ინტერესი გამიჩნდა მასალა, რომელიც როგორც თქვენს თქვით და ბატონმაც ბძანა შეძლებს და გვარად შეძელით, რომ მნიშვნელოვანი, ბევრი მნიშვნელოვანი ადგილი მოგენახულებინათ და შესაბამისად აღგებეჭდათ, რა პროცესშია და როგორი გეგმება, რა ფორმით მიწოდება ტელემაყურებელს? მზადდება გიორგი დოკუმენტური ფილმი. დიახ, ეს იქნება პირველი ნაწილი ირანული დღიურებისა. ხოშტარიას კვალდაკვალ და ირანული დღიურების პირველი ნაწილი. დიახ. ერთი რამ აუცილებლად უნდა ვთქვა, როდესაც ჩავედით თეირანში და დავადექით, ასე ვთქვათ, აკაკი ხოშტარიას ნაკვალევს უკვე საუკუნის შემდეგ, ჩვენმა მასპინძელმა ისლამური კულტურისა და ურთიერთობების საერთაშორისო ორგანიზაციის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა კითხა, აი, ვისი იყო ეს ინიციატივაო? საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და როდესაც უთხარით, რომ მეუფე პეტრე ბრძანდება ამის ინიციატორი, ძალიან გთხოვეს, რომ როგორც კი ჩახვალთ საქართველოში, პირველ რიგში მას გადაუხადეთ, ჩვენგან ძალიან დიდი მადლობა, რომ ფაქტიურად დაიწყო პროცესი ისტორიული კანონზომიერების აღდგენის. ეს ყველაფერი ამის მცდელობაა. 70 წლის მანძილზე ჩვენთან აკრძალული იყო აკაკი ხოშტარია. იქ საუკუნე გავიდა მისი მოღვაწეობიდან და პრაქტიკულად ძალიან ბევრი რამ არის დავიწყებული. ბოლოს უკვე ჩვენი ვიზიტის დასასრულს, ამ ერთკვირიანი ვიზიტის დასასრულს, ჩვენ მქონდა მნიშვნელოვანესი შეხვედრა ირანის მეჯლისის ყოფილ თავმჯდომარესთან, ეს გახლავთ მე-7 მოწვევის მეჯლისის თავმჯდომარე ბატონ ჰადადე ადელთან, და მან გვითხრა, რომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი. ის
რაც გულისხმობს როგორც ზემოთ აღნიშნე ამ ისტორიული განზომიერების აღდგენას, ისტორიული მეხსიერების აღდგენას, ის რომ საუკუნის წინ ირანის ეკონომიკაში აი ასეთ მნიშვნელოვან როლს თამაშობდა თქვენი თანამემამულე. ეს ყველაფერი უმნიშვნელოვანესია, მაგრამ ეს ყველაფერი იყო საუკუნის წინ და ჩვენ ახლა უნდა დავიწყოთ ერთად თქვენთან ერთად მოძიება ამ დოკუმენტაციისო და უახლოეს მომავალში საბედნიეროდ უკვე დაიწყება ირანში, ირანის ეროვნულ არქივში, საგარეო საქმეთა სამინისტროს არქივში და ასე შემდეგ ოფიციალური დოკუმენტაციის მოძიება იმ კომპანიებთან დაკავშირებული ინფორმაციის, რომელსაც იქ ფლობდა აკაკი ხოშტარია, ეს იქნება პერსლესი, ქავირეხურიან, თეირანის რუსულ-ირანული ბანკი, ტალრუდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამეცნიერო ჯგუფი პირველი მცდელობა, პირველი მცდელობა არა, უდიდესი საქმე გააკეთა ქალბატონმა ლალი მიქელაძემ, ისტორიკოსმა, რომლის სადისერტაციო ნაშრომი შეეხება ამ ყველაფერს. მაშინ აი ოფიციალურად ამ დოკუმენტაციის მოძიება ვერ ხერხდებოდა, იმიტომ რომ პირდაპირი კავშირი ჩვენს ქვეყნებს შორის, ირანსა და საქართველოს შორის, ამ დიპლომატიური კავშირი მაშინ არ იყო. მოგეხსენებათ, საელჩო 1994 წელს გაიხსნა და პირველი ელჩი ბატონ ჯიმშიდ გიუნაშვილი ბრძანდებოდა იქ და აუცილებლად კიდევ ერთხელ მას მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო მთელი ჩვენი ტელევიზიის სახელით. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც მე მეუფე პეტრეს ლოცვა-კურთხევით დავიწყე ამ თემაზე მუშაობა, მე ვარ მოწაფე, ასე ვთქვათ, ბატონ ჯამშიდის, იმიტომ რომ აი დღესაც იგი მიწევს მე კონსულტაციებს. და აი ამის თქმა მინდა, რომ უმნიშვნელოვანესი პროცესი იწყება და როდესაც ბატონი ჰადადეადელი გვემშვიდობებოდა, გითხრა, რომ ეს ყველაფერი ძალიან რთული იქნება, მაგრამ თქვენ არ შეგეშინდეთ. არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ ირანი არის თქვენს გვერდით და საოცარი არის ის, რომ აი საუკუნის შემდეგ, საუკუნის წინ დაიწყო ხომ იქ აკაკი ხოშტარიამ თავისი კომერციული საქმიანობა, წარმატებულზე წარმატებული კომერციული საქმიანობა. და რის შესახებაც სამწუხაროდ ძალიან ცოტა იცის ჩვენმა საზოგადოებამ. ბუნებრივია, ეს ბუნებრივია. ახლა კავშირის გაწყვეტა, ასეთი დიდი პაუზა, ბუნებრივია, რომ რაღაცნაირად მისცემდა დავიწყებას ასეთი დიდი ადამიანის სახელს. ეს დასაკვირი არ უნდა იყოს და აი საოცარი არის ის, რომ აი საუკუნის შემდეგ, თავისი მოღვაწეობის დაწყებიდან საუკუნის შემდეგ, აკაკი ხოშტარია ამბობს ისევ უმნიშვნელოვანეს სიტყვას ჩვენი ქვეყნების უკვე თანამედროვე ურთიერთობაში. თამარ, ძალიან მინდა ყურადღება გავამახლოთ ასევე აკლდამაზე, აკაკი ხოშტარიას მეუღლის აკლდამაზე, ანუ თქვით, რომ ანუ საჭიროებს რესტავრაციას, ხომ? ანუ რა პროცესები არის ახლა დაწყებული საამისო და როდისთვის იგეგმება განხორციელება? დიახ, ამაზე ასე პირდაპირ პასუხს ვერ გაგცემ, ცოფო, მე პრეისტორიას ვიტყვი. როგორც მოგახსენეთ, 1994 წლიდან ირანში ჩვენ ყავდა პირველი საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი, ბატონ ჯემში დიუნაშვილი, შვილი მისი უდიდესი ძალისხმევით და თეირანის ოსტანის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის დეპარტამენტის ასევე უდიდესი ძალისხმევით იქ ძალიან დიდი სამუშაოა ჩატარებული დულაბში მინადორა ხოშტარიას აკლდამაზე. ძეგლი დანგრევას გადარჩა პირდაპირი მნიშვნელობით. ეს არის ერთადერთი ქართული ქრისტიანული ხუროთმოძღვრების ერთადერთი ძეგლი მთელ ირანში. მაშინ 2003-2004 წლებში ჩატარდა ეს რესტავრაციო სამუშაოები. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როდესაც იქ მივედით და ეს იყო სხვათა შორის პირველი შემთხვევა, როდესაც საერთოდ სატელევიზიო კამერამ დააფიქსირა ეს ძეგლი. ეს ამის საშუალება ჩვენს გადამღებ ჯგუფს ჰქონდა, ბატონი ქამრამფარდის ძალიან დიდი ძალისხმევით, იქ ჩვენი მასპინძლების ასევე ძალიან დიდი ძალისხმევით ყველა ნებართვა იქ და მოპოვებული და ჩვენ შეგვიშვეს, ასე ვთქვათ, სასაფლაოს ტერიტორიაზე და მოგცეს გადაღების უფლება. გარდა ამისა, იქ უდიდესი პატივისცემის ნიშნად, ჩვენი ქვეყნის უდიდესი პატივისცემის ნიშნად მობრძანდა მერი თეირანის მე-14 რაიონის, ასე ქვია იმ ნაწილს, მერი და ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ ზედანაწილი, აკლდამის ზედანაწილი დღესაც საჭიროებს რესტავრაციას, როდესაც ჩამოვედით ჩვენ, ვიმყოფებოდით უკვე ბატონ ქამრამფარდთან და უკვე ალბათ უკვე დიპლომატიური ხაზით შედგება იქ საუბარი, რა არის ამისთვის საჭირო და მიასაე მარამათი მოჯადადე მაგბარე სამსარე აღე ხოშტარია.
که خانم تامر من یه خلاصه درباره اون کارهای بازسازی و مرمتی که در دوران آقای جمشید انجام شدهشون تعریف کردن و الان چه کارهایی و چه کارهایی میشه انجام داد برای این هماهنگی های لازم با شهرداری منطقه و مسئولین میراث فرهنگی جمهوری اسلامی ایران انجام شده در خصوص بازسازی مقبره همسر آقای آکاکی خوشداری در قبرستان دولا؟ چون کنده ساوباری دولابی ساپلاوزه آقاکی خوشداری اسمه اغلی ساپلاویس رستاوریسی اصان داکاوشیره بیت تهیرانیس ایم رایونیس خمزوانه لوبستان اصوه کلتوری ممکدرو بیس ارگانیزاسی اصان ایرانشی. انتظار ما این هستش که سفارت گرجستان در تهران همین موضوع رو پیگیری بکنه و در واقع اونها میبایست در این موضوع پیش قدم بشن، چون اون مقبره تنها اثر معماری گرجی هستش که در تهران وجود داره. چون اثر گاکس مالو دینی داد کنده دیستور بلید روم امس ساکی تخشی زلیان اکتی اورا چایر توبا ایرانشی ساکرتوالو سال چو روم ملتا تویست البت زلیم نشنلوانی اون دایی قصه ساکی تخی تا اثر چون این خریدن قولا سجیرو نبیچه قدرد گمولی اکنه با هم گدخید با ملاقاتی که خانم تامار در تهران با مسئولین برحال این امر داشتن، دیدن که از طرف جمهوری اسلامی ایران همه موارد مهیاست و ما آماده ایم که در این خصوص کار رو شروع بکنیم، اما اون چیزی که لازم هست برحال به عنوان یک دستگاه دیپلماسی ایجاد ظرفیت و کارهایی هستش که در ابتدا از طرف سفارت گرجستان باید انجام بشه. رو گوتاقی نشنا سریستم خو ارتادرتی کارتول خروت مزمر بیس نیموشی تگلی تهیرانشی زلاد ایرانشی چونی مخریدن ان دیپلماتی او رکوت خید چون قوالا نیلت چه بیت تبیت سات سات سچ ایرو اکنه مدر رات چونس دا کمپتنسی هشی اکنه قوالا نیلت دا امساکمیستویس سچ ایرو نوی جبیگا داوتگاز دا اصابه داد کنده کارتولم خاریس چارتولو بسید زلین دیدیم نشنالو با کام کود خید زلین دیدیم ادلو با ایرول رکشی باتون کامران پارت ستروم که ایده ورد خیل ایخو چوانی ستودی استوماری دایی مدی کوکسون سخادرو ساتس گوست امره با ردگان نشتالوان ایتاب زگاده دیس کارتول ایران و تیر تو ببی مهمونه این شبکه باشه چون روابط ایران و گرجستان وزن یه مرحله جدیدی رو شروع شده تا بونه برویه مدلوبات که این تامر مدارت مونه بولیوارو مرسلاس ძალიან საინტერესო ფილმი ელოდება ტელემაყურებელს და დიდი მადლობა გიორგი, დიდი მადლობა. ჩვენ გვაქვს ერთი ფრაგმენტი, მცირე ფრაგმენტი და აი ამ ფილმიდან რომელზეც ვიხართ, მე მგონი შეგვიძლია რომ ნახოთ. ფილმი რომ ფახში მიგნა ბარნამემთან. თეირანის რუსული ბანკის თანამშრომელი ამბაკოჭელიძე იგონებს. შაჰად კურთხევის პირველ დღეებში რეზა შაჰისთვის მეჯლისის წევრებს ძვირფასი საჩუქრები მიუძღვნიათ. აკაკი ხოშტარიას კი იტალიიდან ჩამოტანილი მარმარილოს ქანდაკებები. შაჰს მადლობა გადაუხდია აკაკი ხოშტარიასთვის და უთქვამს: მე ჯერ ისეთი ძვირფასი სასახლე არ მაქვს, რომ ასეთი ნივთები მოვათავსო. მალე ავაშენებ ახალ სასახლეს და როცა ამ ქანდაკებებს იქ დავალაგებ, მეჯლისზე შენც დაგპატიჟებო. ეს იყო მცირე ფრაგმენტი, რომელიც შეეხებოდა რეზა შაჰისა და აკაკი ხოშტარიას ურთიერთობას. როგორც მოგახსენეთ, აი მისი კომერციული საქმიანობის დაწყებიდან, ირანში კომერციული საქმიანობის დაწყებიდან საუკუნის შემდეგ ყველგან, სადაც კი მივდიოდით ჩვენ, ამ ერთი კვირის მანძილზე ისმოდა ეს სახელი და გვარი. აკაკი ხოშტარია. და როდესაც ზუსტად აი ამ ეპიზოდს ვიღებდით, ჩვენი მასპინძელი ბატონი აჰმად ნური ხედავ რომ დგას ირანელებთან და ტელეფონში აჩვენებს დულაბის სასაფლაოს ფოტოებს. აჩვენებს მინადორა ხოშტარიას აკლდამის ფოტოებს და თან ეუბნება რომ აი ეს ადამიანები ჩამოვიდნენ საქართველოდან აქ, იმიტომ რომ ერთი საუკუნის წინ მათი თანამემამულე აქ ჩვენს ქვეყანაში აკეთებდა უმნიშვნელოვანეს საქმეებს და მე მართლა დავწმუნდი. მართლა მჯერა რომ აი დღეს ისევ აკაკი ხოშტარია ისევ ამბობს უმნიშვნელოვანეს სიტყვას უკვე საუკუნის შემდეგ ჩვენს თანამედროვე ურთიერთობებში. არ მომიდგენია ფილმში რამდენ ისაუბრეთ თამარ, წარმატებას გისურვებ და ველოდებით მართლა მოუთმენლად.
დიდი მადლობა, საფუ შევახსენოთ კიდევ ერთხელ ტელემაყურებლებს, თუ ვინ იყვნენ ჩვენი სტუმრები და დავამშვიდობოთ, რომ ძალიან გადავაცილეთ. საქართველოში ირანის ისლამური რესპუბლიკის საელჩოს კულტურის განყოფილების ხელმძღვანელი ბატონი მუჯთაფა ქამრან ფარდი, კულტურის განყოფილების თანამშრომელი სოფო გაბუნია და ჩვენი ტელევიზიის თანამშრომელი ჟურნალისტი თამარ თაგვაძე.